საქართველოსა და ბულგარეთის გარემოს დაცვის სამინისტროებს შორის უახლოეს ხანებში ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდება. სამომავლო თანამშრომლობის საკითხები გარემოს დაცვის მინისტრმა ბულგარეთის ელჩთან დღეს გამართულ შეხვედრაზე განიხილა. საუბრის თემა ასევე ტყის და ნარჩენების მართვასთან დაკავშირებული პრაქტიკული საკითხები იყო. ხუთი ავსტრიასთან ერთად გვეხმარება twinning-ის პროექტის განხორციელებაში, რომელიც დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ. პროექტის მიზანს წარმოადგენს ნარჩენების მართვის სფეროში საკანონმდებლო ბაზის შემუშავება, სტრატეგიის შემუშავება და ასევე სამოქმედო გეგმის შექმნა. შესაბამისად, ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. მოხარული ვართ, რომ ეს შეხვედრა შედგა. მიზანი იყო, რომ წარმოგმოდი საქართველოს გარემოს დაცვის ახალ მინისტრს. ჩვენ დაინტერესებულნი ვართ ურთიერთ თანამშრომლობის გაღრმავებით, რადგან ევროკავშირის მიერ დაფინანსებული ნარჩენების მართვის პროექტი, რომელშიც ბულგარეთი საქართველოსთან ერთად მონაწილეობდა, ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ პროექტად მიიჩნევა. ამჟამად მიმდინარეობს მუშაობა ურთიერთ თანამშრომლობის შეთანხმებაზე და იმედი გვაქვს, რამდენიმე თვეში შედგება მაღალი რანგის შეხვედრა, სადაც ბულგარეთის და საქართველოს გარემოს დაცვის მინისტრები ხელს მოაწერენ მემორანდუმს. ეს მემორანდუმი შეიძლება გახდეს მყარი საფუძველი სამომავლო თანამშრომლობისთვის.